და რაც შეეხება პედაგოგების სერტიფიცირებას, თავის დროზე პედაგოგთა სერტიფიცირება, სერტიფიცირების გამოცდა 2013 წელს შერაცხული 30 წამი დამატებით დრო. შერაცხული იქნა როგორც პედაგოგთა შეურაცხყოფა. დღეს თქვენ ახლა თქვით, რომ ეს არის შესაძლებლობა დაამტკიცონ მათ თავიანთი კომპეტენცია და კვალიფიკაცია და შეძლონ კარიერული წინსვლა. მე მესმის ბატონო მიხეილ, რომ თქვენ და თქვენი გუნდის წევრებს იმ 9 წლის განმავლობაში ყველაფერი ცუდი საშინელება და ბოროტება იყო ეს გჯერათ, მაგრამ 6 წლის შეფასება თქვენი გამოსვლიდან როგორია? ანუ პედაგოგთა კარიერული წინსვლას თვალსაზრისით ფაქტობრივად. მადლობა ქალბატონო ლელა. ქალბატონი გუგული მაღრაძე.